და დაიწყება მცირე შესავალით ტრადიციულად წითელი ზონისთვის დამახასიათებელი წითელი ზონის ფორმატისთვის აუცილებელი მცირე შესავალით ცოტა ხანში ჩვენ დაუბრუნდებით აქ ოკუპაციის მუზეუმში. ვაჟებშეველას თან დაკავშირებით შეიძლება მართალი იყოს ძველი სიბრძნე, რომელიც ლაოძიმ ჩამოაყალიბა, რომ თუ ვნებებისგან თავისუფალი ხარ, დაოს, ანუ გზას ხედავ მთლიანად. ხოლო თუ ვნებებისგან თავისუფალი არ ხარ, როგორც ცხოვრობს კაცობრიობის დიდი ნაწილი, მაშინ ხედავ დაოს კონტურებს. მაგრამ ეს ორივე, დაო მთლიანად, დაო კონტურებით, ერთი და იგივეაო. ამ სიბრძნით შეიძლება შევხედოთ ვაჟებშეველას. ყველა ხედავდა მის კონტურებს. ვერაინ ვერ ხედავდა მას მთლიანად და თვითონ გრძნობდა ამას, როგორც ჩანს, გრძნობდა თავის სიდიდეს და გრძნობდა იმასაც, რომ ეს სიდიდე სათანადოდ არ იყო დანახული. ეს გამოვლინდა რამდენჯერმე მის ცხოვრებაში და განსაკუთრებით წავედ გამოვლინდა, როდესაც გაიმართა პოლემიკა ვაჟებშეველასა და აკაკი წერეთელს შორის თითქოს და ენაზე და სინამდვილეში სწორედ აი ამაზე. ვინაიდან ვაჟებშეველაში უნდა დაენახათ მისი სიღრმე, მისი სიდიადე და დაენახეს მისი კილოკავი, რაც მაინდამაინც კარგს არაფერს არ ამბობს იმ ხალხზე, ვინც ვერ ხედავს, მაგრამ ეს იყო ბუნებრივი და სულიად ნორმალური ქართული საზოგადოებისთვის. ვაჟებშეველა ქადაგებდა ისეთ რამეებს, რომლის გაგება დღესაც უჭირს საზოგადოებას და არა მარტო ქართულს. ვაჟებშეველა, რა თქმა უნდა, თავისი თანამედროვეებისთვის უცხო კაცი იყო, სხვა დროის კაცი იყო. ისინი ფიქრობდნენ, რომ ჩვენი დროის კაცი იყო, მომავლის კაცი იყო. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩვენც არა ვართ ძალიან ახლოს ვაჟებშეველასთან და კიდევ რჩება ის მომავლის კაცად. მან თავის დროს არა 100, არამედ ცოტა მეტი წლით გაუსწრო, როგორც ჩანს. აქ იგულისხმება ის, რომ ბევრი რამ იგულისხმება და ერთი განსაკუთრებული ნიშანი ის არის, რომ ვაჟებშეველამ ქრისტეს დებულება გიყვარდეს მტერი შენი აქცია მხატვრულ სახედ და მან აჩვენა, როგორ შეიძლება გიყვარდეს მტერი. და მე იმისთვის კარგად გავიგოთ რაზე აქ ლაპარაკი, სულ თავაზობ საზოგადოებას წარმოიდგინოს, რომ 2008 წელს რუსის ჯარი რო თავს დაგვეცა იმათ რიგებში ჩვენ რომ მეგობარი გვეპოვა და ვიღაცა სიმპათიით დაგვეხატა ერთ-ერთი რუსი გენერალი ვთქვათ, ან პოლკოვნიკი და სხვა. ამას ჩვენი საზოგადოება ვერ გაიგებდა. ამიტომ ცდილობენ ვაჟებშეველა გადაიყვანონ, ასე ვთქვათ, მარტივ ადგილას. და თქვან, რომ ვაჟებშეველა ბუნების პოეტია, უყვარდა ყვავილები და ასე შემდეგ. ხანდახან ხაზს უსვამენ, რომ მან იცოდა ქართული, აი, ნახეთ მისი პროზა. ვაჟებშეველა ქართული კი არ იცოდა, ვაჟებშეველა შექმნა თავისი ენა. ეს ყველ შორის არანაირ დიალექტი არ არის სინამდვილეში, ეს პოეტის ენა. რუსთაველი რომ არ ყოფილიყო, ჩვენ ყველანი ახლა ვაჟას ენაზე ვილაპარაკებდით. იმიტომ რომ ენობრივი თვალსაზრისით სხვა ასეთი დიდი ექსპერიმენტი საქართველოში არ განხორციელებულა. ეს თანხდებოდა გამარტივებული და გაუბრალოებული, გააკაკიებული ენის შემდეგ. როდესაც აკაკი მოახერხა და ყველაფერი პოეზიის საგნად აქცია. იმდენად დიდი ოსტატი იყო ძალიან და ამის გამო მოახერხა. მაგრამ გაამარტივა ენა. სადარი სულიერება. ვაჟებშეველა დავაზობდა ძალიან უცნაურ პასუხს ამ კითხვაზე, არა ტრადიციულს, ძალიან არა ქართულს, იმ თვალსაზრისით, რომ ქართველები მაძღარნი უნდა ვიყოთ, რომ მსჯელობა დავიწყოთ. და ვაჟებშეველა დავაზობს, რომ პირიქით, შიმშილით ავივსოთ, ანუ ვიპოვოთ ჩვენ თავში ის სიცარიელე, რომელშიც რაღაცა შეიძლება ჩაიღვაროს, ანუ თავი უნდა გაითავისუფლოს. ჩემი აზრით, არის რატომღაც არის, ძალიან დიდი შეხვედრა არის ვაჟებშეველასა და ლაოძის შორის, თუმცა არანაირი ცნობა, რომ ამ კითხულობდა, ან იცნობდა მის შემოქმედებას, ჩვენ არ აგვაქვს და არ ვიცი რა გავლენა მოახდინა ვაჟებშეველას პოეზიამ ჩინურ კულტურაზე სამწუხაროდ. ჩვენ ვიცით, რომ სტალინის ხატით ვეფხისტყაოსანი ითარგმნებოდა. ვაჟებშეველაც ითარგმნებოდა მანამ, სანამ არ გაიყო, რომ ამხანაგ სტალინს არ უყვარს. უნდა გითხრათ, რომ ამ თვალსაზრისით ვაჟებშეველას ძალიან გაუმართლა. მას თარგმნიდნენ მარინა ცვეტაევა, ბორის პასტერნაკი, მას თარგმნიდა ბრწყინვალე პოეტი და მე მგონი ვაჟებშეველას თარგმანებში თავის საკუთარ პოეზიაზე მაღლა ასული სპასკი. მას თარგმნიდა საბოლოცკი, ანუ მას თარგმნიდა რუსული პოეზიის მაღალი ელიტა.
შესაბამისად ვარშავა ტრაგიკული ავტორია, ტრაგიკული იყო ყველაფერი მისი ცხოვრების და ამავდროულს არის გამოცანებით სავსე. და რახან ეს გადაცემა საბჭოთა სინამდვილეს და ბევრ ასეთ რაღაც წითელ ამბებს ასახავს, უნდა ითქვას, რომ გამოცანა არის ჩემთვის დღემდე გამოცანა, რატომ გადაასვენა ამხანაგმა სტალინმა ვაჟა-ფშაველამ მთაწმინდაზე. ეს მოხდა მისი თბილისში ყოფნის დროს და ბუნებრივი ახლა არავის ეჭვი არ ეპარება, რომ მისი ნებართვის გარეშე ასეთი რამ ვერ გაკეთდებოდა. თუ კი ვაჟა-ფშაველაზე მკვეთრად უარყოფით აზრებს გამოხატავდა ხოლმე. როგორც ჩანს, შინაგანად ამხანაგ სტალინს ჰქონდა გაგება იმისა, რა არის ვაჟა-ფშაველა. ქართულმა საზოგადოებამ არ ჩათვალა იგი მთაწმინდის ტოლფარდა და მთაწმინდის ღირსად, რაც ასევე ნიშანია იმისა, რა ძნელია გენიოსის ბედი. ორი კაცი, ბარათაშვილი და ვაჟა-ფშაველა, იმათ შორის, ვინც თავიდანვე არ დაიკრძალენ მთაწმინდაზე, არის ნიშანი იმისა, რა გასაჭირია ადგას ხოლმე საზოგადოებას გენიოსების შეფასების დროს. და რაიოლად წყვეტენ ხოლმე ასეთ საკითხებს, როდესაც გენიოსებზე არ არის ლაპარაკი, მაშინ ძალიან ამარტივებს. გენიოსი, როგორც ჩანს, არის საყვედური, ის გეუბნება, რომ შენ არასწორად ცხოვრობ და გაწვალებს და საერთოდ არაკომფორტულია გენიოსებთან ურთიერთობა, როგორც ჩანს. ვაჟა-ფშაველა არის ასეთ შემთხვევა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ დადგება დრო, როდესაც იგი უფრო თანამედროვე გახდება, უფრო მეტი მიიღებს მას. ასეთ შემთხვევაში შეიძლება დაიჭრდილოს მისი პოეზიის ის ნაწილი, რომელიც დღეს არის პოპულარული, და წინ წამოიწიოს იმ ნაწილმა, რომელიც დღეს თითქოს სიყვარულით სარგებლობს, მაგრამ არავის არ უნდა გულთან ახლოს მიიტანოს რეალურად. იმიტომ რომ როდესაც ალუდა ქეთელაურის ნაირი კაცი იბადება საზოგადოებაში დღესაც, ზუსტად იგივე საფრთხე ელოდება, თუ არესია და როგორც ალუდას. იმიტომ რომ მისი მაგალითი არავისთვის მაგალითი არ არის. მე შემიძლია ერთი რამაც თქვა, ვაჟა-ფშაველა იმდენად წინ უსწრებდა დროს, რომ მან ფაქტობრივად ალუდა ქეთელაური რო დაარქვა პოემას, ამით სიმპათიაც გამოხატა და კარგად ჩანს ამ დაპირისპირებაში თემსა და ალუდას შორის ვისი მხარე უჭირავს. მაგრამ ალუდა ქეთელაურს აჩუქა კიდევ ერთი სიბრძნე, როცა ქალები წყევლიან თემს, მან თქვა, რომ ქალებო, თემს ნუწყევთ. იმიტომ რომ თემიც მართალია. ალუდაში ჩადებული არის ეს სიბრძნე, რომ ალუდაც მართალია, თემიც მართალია. ორი ჭეშმარიტების და საერთოდ ჭეშმარიტების პლურალიზმის იდეა დღესაც აბსოლუტურად მიუღებელია ჩვენი საზოგადოების უდიდესი ნაწილისთვის, რომელთაც რატომღაც გონიათ, რომ იციან სადაა ის ერთი ჭეშმარიტება და ყველანაირ მეორის წინააღმდეგ იბრძვიან. ლიბერალიზმი, რომელსაც ქადაგებს ვაჟა-ფშაველა, ჯერჯერობით უცხო არის ჩვენი საზოგადოებისთვის. პოლიტიკურ ლიბერალიზმზე ლაპარაკი არა მაქვს, საერთოდ არაპოპულარულია, მაგრამ ლიბერალიზმი, ამ სიტყვის უფრო ფართო გაგებით, რომელსაც ქადაგებს, რომლის მიხედვითაც შეიძლება ვინმე გაიგოს სტუმარ მასპინძლის ფინალი, რომელიც ძალიან ძნელი გასაგებია, არ ამგონია ვაჟა-ფშაველას თვითონ ჰქონდა ბოლომდე გააზრებული. იმიტომ რომ მასში იბრძოდა ორი კაცი, ლუკა რაზიკაშვილი და ვაჟა-ფშაველა. ვაჟა-ფშაველა წერდა, ლუკა რაზიკაშვილი გადაწერდა, მე კითხულობდა და გაოგნებული იყო, ეს რა დაუწერიაო. ეს ვიცით ჩვენ, რომ ეს პროცესი ნამდვილად მიმდინარეობდა. ამიტომ იყო ცუდი მეურნე, ამიტომ იყო ალბათ საქართველოს ისტორიაში ერთადერთი მშიერი გლეხი. ვაჟა-ფშაველას შემთხვევაში მოხდა ძალიან დიდი უცნაურობა. ვაჟა-ფშაველა, როგორც თავისი, ასე ვთქვათ, მასწავლებელი, თავისი კერპი, აღიარა ქართველი პოეტების და მწერლების ერთმა ჯგუფმა, რომელთაც ერქვა ცისფერყანწელები. ცისფერყანწელების პოეზია თითქოს აგრძელებდა ვაჟა-ფშაველას. შეცდომა ვაჟა-ფშაველას აღქმაში, თუ ასეთ შეცდომა მოხდა, ამის გამოც მოხდა, იმიტომ რომ არაფერი საერთო ცისფერყანწელების პოეზიას არ აქვს ვაჟა-ფშაველას ძირითად იდეოლოგიასთან. ცისფერყანწელებს მოწონდათ იგი, როგორც თვითნაბადი გენიოსი, მას უყურებდნენ დაახლოებით ისე, როგორც უყურებდნენ მაგალითად ფიროსმანს, და ეს შეცდომა იყო. ვაჟა-ფშაველა არ არის ფიროსმანის ტიპის მოვლენა, ეს ორივე დიდი გენიოსია, მაგრამ სულ სხვადასხვა მოვლენებთან გვაქვს საქმე. ჩემი აზრით, ცისფერყანწელების მიმართ განხორციელებულმა რეპრესიებმა და სხვა ამბებმა
کانساز و واجب شغلش بدی میادسی سرکونشی هست و واجب شغلش شویلیس بدی مات بودی نام کانساز و همیت اگر باستان کابشیشی کنشم چنین ولی دیت قطعی نمیبیسی تو بیلون واجب شغلش شویلیس که واجب شغلش هست مغلوب دیت صد خیلی رو کپی دیگه شه سبب میشه واجب شغلش کجی با گارتول دا از داتیان سلبشی میسی کجی با یکوش از سلبلی یسه کجی با رو کرد صخره میوهام بپ تریسی قارولیس گاجه بیستوسس. یکو مارتی ویس هاکمل پرو گاجه بار و من سعی سخن مگلیتات رو با کیتیس نتخصص لباسی رو من جالیم پopolاری کنم درس لاماراشی. لاماراس اریس کافکاسیوری رو من اودا جولیتاس واریانتی. تا میره روزی سر رو با کیتیس آخری کاکرا. کارپر اول می‌دزد که من بیاد سر ما میاد سر اسلام مرا واجد بشه ولاست. اونا گفت خاطر این ایده رومئو دا جولیتا ایده واجد بشه ولاست. کاری نشونمونه. واجد بشه ولاست نشونه سوس قرارمی‌ره. یا کاری دبیری سپید بوله بسیاری من این سیکوارو لیشه اوزلیت. اما زیرالا تو سیکوارو تو رو بیز دامارت خب باشه ولی اما زیرالا برای واجب شغل است تا سخوان نزد لبرکو سیس لبرکو استم شن شیلی با ات سخوادمیانی گایگو دامیره شیق وارد تو روشگی قارده بادا میره گایگر اکسکما شکسپیلیسولی شداره بیت مارتی وی میتونم پرو واجب شغل او پرو تنام دروی او پرو تنام دروی سابی در شکسپیلیو من سوکلایی اردا اکنون با کدوم راولی اتاسی تلی واجب شغل است تا گاوا تAVIS گساس لسی مغلزه یک دارچه با سه و کدوم برایت است؟ لیبرات میگویی مازم تقریبا دم چونیس ویرا ویکوانه تام سیمگلز داویت کرد تاز می‌دازیم این سویی کوانه تی سعی تی دو بیدن اگر سیمگل می‌وانی که اتمنم ریالو داد چون می‌سی